დედაენის დღესთან დაკავშირებით ჯიპამ გადაწყვიტა მოაწყოს აქცია თავისი სტუდენტებისთვის და მოწვეული სტუმრებისთვის. მოვიწვიეთ გამომცემლობები, რომლებიც სპეციალურ ფასად შეთავაზებენ სტუდენტებს და მოწვეულ სტუმრებს წიგნებს. პირველი გამოგეხმაურა პარნასი, ამიტომ 4 დღის განმავლობაში პარნასი იქნება ჯიპაში. ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად წიგნის პოპულარიზაციისთვის, რომ არა მხოლოდ დაველოდოთ ჩვენს სტუმრებს პარნასში, არამედ ჩვენ თვითონაც მივიდეთ მათთან სტუმრად. გარკვეულწილად ფასდაკლებები არსებობს ამ წიგნებზე, სხვადასხვა წიგნები სხვადასხვანაირად. გარდა ამისა, ჩვენ თავადოთ კიდევ სპეციალურ მომსახურებებს.